თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე სესიაშვილი თავდაცვის სამინისტროს მიერ კომისიის შექმნის ფაქტს მიესალმება. მის ინფორმაციით კომისიამ სამსახურიდან უმიზეზოდ დათხოვნილი სამხედრო მოსამსახურეების საქმეები უნდა განიხილოს და სამართლიანობა უნდა აღადგინოს. სესიაშვილი მიიჩნევს, რომ წინა ხელისუფლების პირობებში ბევრ დამსახურებულ სამხედროს ღირსება შეულახეს და ახალმა მთავრობამ ყველაფერი უნდა გააკეთოს ამ პრობლემის მოსაგვარებლად. სესიაშვილი მოუწოდებს თავდაცვის სამინისტროს, რომ დროულად უზრუნველყოს კომისიის მუშაობის დაწყება. ის რომ კომისია იქნება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სამწუხაროდ მინდა გითხრათ და მე ეს უშუალოდ საკუთარ თავზე გამოვცადე, რომ ძალიან ბევრი ყოფილი სამხედრო მოსამსახურე მოგმართავს როგორც მე ისე თავდაცვის სამინისტროს, მათ აქვთ მნიშვნელოვანი პრეტენზიები იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი იქიდან უკანონო დათხოვნილი თავის დროზე სამხედრო სამსახურიდან, მათ შორის არიან დათხოვნილები ისეთი ადამიანები, რომელთაც აქვთ სიგელები, მედლები, აქვთ მართლაც უმციკლო სამსახური და დათხოვნილი არიან რიგ შემთხვევებში ისეთი უაზრო და არასწორი მიდგომით, რომ პირველ რიგში შეილახა მათი ღირსება. და ეს არის ყველაზე მეტად საყურადღებო და რატო? რომ სანამ სამხედრო მოსამსახურის ღირსების მიმართ პატივისცემა არ იქნება, მერწმუნეთ ჩვენ ვერანაირ ჯარს და ვერანაირ ბრძოლისუნარიან ჯარს ვერ შევქმნით.